აბა საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მივესალმები რა თქმა უნდა ლოტო 642-ის მოთამაშეებს, ყველას ვინც თვალს ადევნებთ ახლა ტელეკომპანია რუსთავი 2-ს. კიდევ ერთი პარასკევი და კიდევ ერთი ძალიან რეალური შანსი იმისა, რომ გახდეთ მილიონერი, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ყოველ სამშაბათს და პარასკევს სწორედ ლოტო 642-ის ფარგლებში ჩვენ აი ესეთ მსხვილ, ძალიან მიმზიდველ, არაჩვეულებრივ თანხებს ვეთამაშებით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელი საღამო და დღევანდელი გათამაშებაც რომელიმე თქვენგანისთვის, მათთვის, ვინც შეიძინეთ ლოტო 642-ის ბილეთები, იქნება ძალიან იღბლიანი, ძალიან წარმატებული და ერთად გამოვკრავთ ხელს ჩვენს ჯეკპოტს, რომელიც თქვენ კარგად იცით, რომ საკმაოდ სოლიდურია და ძალიან მიმზიდველად გამოიყურება და უფრო კონკრეტულად კი შეგვიძლია გავაჟღეროთ ის, რომ ჩვენი ჯეკპოტი შეადგენს 5038698 ლარს, ანუ ნახევარ მილიონს შეიძლება ითქვას, რომ გასცდა და მეორე საფრთხო კატეგორიაც ძალიან მიმზიდველად გამოიყურება, 221000 ლარი უკვე შეიძლება ითქვას, რომ შესაძლოა სწორედ დღეს საღამოს აღმოჩნდეს რომელიმე თქვენგანის ხელში და დღეს არის 778 ტირაჟი. აბა ვნახოთ, ტრადიცია არ დავარღვიოთ, 3, 2, 1, ავითვალოთ და ჩვენს მომგებიან ღილაკს დავაჭიროთ ხელი. დაველოდოთ დღევანდელ ჩვენს მომგებიან ბურთებს, საინტერესოა რომელ კომბინაციას შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი, რომელმაც დღევანდელი კომბინაცია გახსნა 24-ით და 24-ის შემდეგ საინტერესოა რომელი მომგებიანი ბურთი მოგორდება ჩვენთან. ის გახლავთ 7-იანი. აბა ვნახოთ ნახევარ მილიონზე მეც ვინ გამოკრავს, რომელიმე თქვენგან იმედი მაქვს რომ იქნებით. 36 გახლავთ მესამე მომგებიანი ბურთი და ველოდებით უკვე მეოთხე მომგებიან ბურთს, რომელიც ასევე მოგორდა ჩვენამდე. ის გახლავთ ნომერი 39 და მეხუთე მომგებიანი ბურთიც აი სულ რამდენიმე წამით და უკვე ადგილზე იქნება. 25 თუ თქვენ ეს ციფრთა კომბინაცია შემოხაზეთ, მაშინ თქვენთვის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი ახლა არის მეექვსე მომგებიანი ბურთი და აი ისიც 10 გახლავთ ჩვენ მეექვსე მომგებიანი ბურთი, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას, რომ სწორედ ჯეკპოტს გამოკრათ ხელი და ბონუს რიცხვიც ადგილზეა უკვე ის გახლავთ 11. მოდი გადავიმეოროთ დღევანდელი მომგებიანი ბურთები კიდევ ერთხელ. 24, 7, 36, 39, 25, 10 და ბონუს რიცხვი გახლავთ 11. აბა, ყველას წარმატებები დღევანდელ საღამოს. ვინც აი სწორედ ეს ციფრები მოხაზეთ დღევანდელი გათამაშებისთვის, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენს ოჯახებში უკვე სიხარულია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი აუცილებლად ძალიან მალე აისახება ჩვენი გათამაშების შედეგებში, რომელიც სულ მალე გამოჩნდება ჩემგან ხელმარცხნივ. მაგრამ მანამდე, ვიდრე შედეგები დაგვეწევა, მე აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც რა თქმა უნდა დაგეხმარებათ, რომ აი ეს სოლიდური თანხები გახდეს თქვენი. ამისთვის შეიძლება ითქვას, რომ გარდაუვალი ერთმნიშვნელოვნად აუცილებელია, რომ თქვენ შეიძინოთ ბილეთი ყოველ სამშაბათს და პარასკევს. 8:30-ის შემდეგ რუსთავი 2-ზე ჩვენ ვიღებთ ხოლმე პირდაპირ ეთერში სტარტს და შემდეგ უკვე შემოხაზოთ თქვენთვის სასურველი ციფრებით ისინი. ამისთვის არსებობს რამდენიმე ალტერნატიული გზა. პირველი გზა შეგიძლიათ, რომ ელექტრონულად შეავსოთ ის www.loto.g, ეს არის ის მისამართი, რომელზეც თქვენ ახლად შეგიძლიათ შებრძანდეთ, შეავსოთ თქვენი ბილეთები და შემდეგ დაგველოდოთ ხოლმე ჩვენ და ასევე ლოტოს ჯიხურები, რომელიც განთავსებულია საქართველოს მასშტაბით და ასევე საქართველოს ეროვნული ლატარიის სერვის ცენტრებს, სადაც თქვენ რა თქმა უნდა შეიძენთ ასევე ბილეთებსაც. შედეგები როგორც მატყობინებენ უკვე შეგვიძლია რომ ვნახოთ ეკრანზე თუ შეიძლება. მეხუთე მეექვსე კატეგორიებში ყავს გამარჯვებულები. მეხუთე საპრიზო კატეგორიაში 1589 ლარი 14 ადამიანმა გაინაწილა. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ მესამე საპრიზო კატეგორია, რომელიც უკვე 7000 ლარს მოიცავს, არ გათამაშებულა. მეორე საპრიზო კატეგორიაც და ჯეკპოტიც ხელშეუხებელი რჩება, მაგრამ ხელშეუხებელი იმ თვალსაზრისით, რომ დღეს არ გათამაშდა, თორემ გაცილებით უფრო დიდი საპრიზო ფონდებით ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ უკვე სამშაბათს, შევხვდეთ ერთმანეთს და მანამდე ის გადამრჩენია გითხრათ, რომ ჯადოსნური სიტყვები იგებს ის, ვინც თამაშობს და მოგება რა თქმა უნდა შეუძლია ყველას. ნებისმიერ თქვენგანს მთავარია, რომ ყოველ სამშაბათს და პარასკევს თქვენ ბილეთები გქონდეთ ხელში. მე წარმატებულ ბედნიერ საღამოს გისურვებთ, სამშაბათს ვხვდებით ერთმანეთს და ერთი ან ორი ბილეთი არჩევანი უკვე თქვენზეა. რაც მეტი, რა თქმა უნდა, მით უფრო მეტი შანსი. იქნება იმისა, რომ გახდეთ ჩვენი ჯეკპოტის მფლობელი. დროებით, მალე შევხვდებით ერთმანეთს.